ჭყონია ყოფილა დიდი მეცენატი. ბიჭო, მეც არ მიკვირდა ეს ხალხი რატო უხსნის ამ ელტონ ჭყონიას სიყვარულის ახსნის მიზეზი ყოფილა აი ეს, მეგობრებო, აქ ესე იგი ჩვენმა კოლეგამ ნათია ბერიძემ დაუკავშირდა, გახეთქა ახალი სკანდალი. მე გუშინ გირეკავდით ბატონო თემურ, მაინტერესებდა გაფრინდაშვილს და ქაჯაიევს საგზურები რო აჩუქეთ. აა, ჩვენა ხარ? დიახ, ნათია ვარ ბერიძე. აა, ძალიან კაი. ჩემ მეგობრები არიან და რატო გავიკეთე მათ? არა, რასთან დაკავშირებით არ გამიკვირდა მარიამი და ნანუკა არიან თქვენი მეგობრები არიან ეს. ხელფასსაც მაგიტო მეგობრულად უხდით 30,000-ს? მეგობრულად. მეგობრულად უხდით ხელფასებსაც. თქვენ თუ ჩემთან დაამყარებთ მეგობრობას, თქვენ ესე პრივილეგიას. ანუ მე თუ თქვენთან ვიმეგობრებ 30,000-ს გადამიხდით ხელფასს და საგზურსაც მაჩუქებთ? ხედავთ ხალხო? ესე იგი 30,000 ლარი პლუს საგზურები ამ გაფრინდაშვილს, ამ ნანუკა ქაჯაიას, სხვათა შორის ამ ნანუკა ქაჯაიაზე თქვა, მეო თქვენი შვილობა რო გიშვილოთო მინდაო. არ ვიცი ეხა ეტყობა იმ ქალმა ვერ გაამართლა მისი იმედები, ის პიდარასტების შოუებს რო აწყობს ის მისი შვილი რაღაცა მერსედესის ფართიო და ეგ სხვათა შორის ხო და აი ეხა წარმოგიდგენიათ, ეხა სასაცილო არის ეხლა ეს, ა? აი ეს არის დამოუკიდებელი მედია. ბატონო ელტონ, თქვენ ერთი, აი იმაში, რა ქვია, წეროვანში რო დევნილთა დასახლება არის, კიდე უამრავი, ერთი იმ ბავშვებისთვის ჩაგერიცხათ ერთი ორი კაპიკი და ან მაკდონალდში წაგეყვანათ ამ უკრაინელ ბავშვებს რო გადაყევით და კარგია პრინციპში ცუდი კი არ არის ეხა იმ ბავშვებმა რა დააშავეს, მაგრამ ბიჭო, ესენი ყოფილა აი კიკუების ისა ფორმულა დაფიქსირდა, ესე იგი 30,000 ლარს რომ მისცემს ეხლა წარმოგიდგენიათ რა სიკადრებენ და რას კადრულობენ ესენი. იმით თუ ამ TV პირველში ხნეშა და ყნესა რო ისმის ამ იმაზე, რა ქვია, დღე და ღამე და ეს დადებენ ამ კოკა-კოლის ბოთლს, ესე იგი და იმას შვებიან და არ ვიცი მე და სასწაული ქვეყანა ვართ რა. თან საგზურებსაც ჩუქნით. ერთი ეს რა საგზურებია კიდე გამოსარკვევია, მაგრამ აი ეს არის ქართული მედია. ეს არის იმის ელტონ ჭყონიას ბორდელებად არის ქცეული მთელი ტელევიზიები რა.